დღეს ახალმა მემარჯვენეებმა ამბროლაურის, ბაღდათისა და ლენტეხის მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. სამივე კანდიდატი დავით, გამყრელიძემ დაასახელა. ლენტეხში მაჟორიტარობისთვის მირიან, ლიპარტელიანი იბძოლებს. დეპუტატობის კანდიდატი ბოლო პერიოდში მცირე ბიზნესით იყო დაკავებული. ამბროლაურში ახალი მემარჯვენეების კანდიდატი პარტიის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი პროფესიით აგრონომი გოჩა დონაძე იქნება. ბაღდათში კი ახალი მემარჯვენეების ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთი ლიდერი ბენო გეგეჭკორი იყრის კენჩს. კონკურენცია ძალიან სერიოზულია, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ხელისუფლება ცდილობს, რომ გამოიყენოს თავისი რესურსი საკუთარი მაჟორიტარების გასაძლიერებლად და გამარჯვების მოსაპოვებლად. მაჟორიტარული კვოტა ყოველთვის იყო სახელმწიფო რესურსი, ეს იყო მოკავშირის დროსაც და ნაციონალურ მოძრაობას აგრძელებს ამ ტრადიციას. ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ პირდებით, რომ ბაღდათში ერთხელ და სამუდამოდ იქნება გადაჭრილი სოფლის მეურნეობის პრობლემა, რადგანაც ბაღდათს არ აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი. ჩვენ პირდებით, რომ თითოეულ მის რაიონში იქნება მინიმუმ ერთი საწარმო, რომელიც დაასაქმებს იქაურ მოსახლეობას და მათთვის იქნება საკმაოდ სერიოზული შემოსავალი.